ომის მე-20 დღე უკრაინაში ოკუპანტების ავიაიერში ისევ გრძელდება. Რუსმა სამხედროებმა გამთენიისას კიევის ერთ-ერთი ცენტრალური უბანი დაბომბეს. ჭურვის სამ მრავალსართულიან საცხოვრებელ კორპუსს მოხვდა. Შენობებში გაჩენილ ხანძარს ორი ადამიანი ემსხვერპლა. Დაშავდა ერთი მშვიდობიანი მოქალაქე. Უკრაინის თავდაცვის სამინისტროს ბოლო მონაცემებით, აგრესორებმა ფართო მასშტაბიანი საომარი მოქმედებების დაწყების შემდეგ 12000-ზე მეტი სამხედრო დაკარგეს. გარდა ამისა, უკრაინელებმა მტერს 1200-ზე მეტი ჯავშან ტექნიკა, ასამდე ვერტმფრენი, 150 საარტილერიო სისტემა და საწვავის 60 რეზერვუარი გაუნადგურეს.